აუცილებელი დავალებები, რომელიც არის და მეოთხე ფაზა არის უკვე 20 ივლისს ყოველთვის მართვის პროცედურების განხორციელება, სათვალთვალო საკითხებში უკუპრეფიგების მიღება. რაიონის მომავალ შესაძლებლობის დაგეგმა, ხოლო მეორე ელემენტარულიც არის და გავდივარ ჩვენი ზონის ნორმალურობას. გადავადგილდებით, აქედან გამომდინარე მივიდით რეგისტრებას. თუ იყო რაც ეს დაუკავშირდება ჩვეულებრივად. გავდივართ უკან, ისე იგივე მეთოდით აუცილებელია ყველაფერი. ინტერესი ძალიან მაღალია და თვითონ დაგეგმარების პროცესი შტაბების მუშაობა არის ძალიან კარგად. დაველოდებით დასრულება სამსავლების, ალბათ იქნება შენიშვნები, ალბათ იქნება ეს წარმატებებიც, რაც უნდა გავითვალისწინოთ შემდგომ წვრთნებისთვის, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ დღესდღეობით საქართველოს შეერთებულ ძალებში დაზვერვის ქვედანაყოფები ერთ-ერთ ყველაზე ბრძოლის სცენარის ქვედანაყოფებს წარმოადგენენ. რაც დღეს საქართველოს ყველაზე მეტად ჭირდება. ქვედანაყოფები გადიან რეკოგნოსირების ოპერაციებს, ზონის რეკოგნოსირება, მარშრუტის რეკოგნოსირება, სათვალთვალო საგუშაგოების მოწყობა და მოწინააღმდეგის თვალთვალი, საარტილერიო ცეცხლის მოთხოვნა და ბოლოს სრულდება აქტიური ფაზა ბოლო დღის ღამის მეცადინეობით და კონტრრეკოგნოსირების ოპერაციებით, რაც მოიცავს მოწინააღმდეგის ძებნა აღმოჩენა განადგურება.